მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროს ტარო. და ალბათ ხვდებით უკვე, რასთან დაკავშირებით უნდა გავშალოთ აი ეს კონკრეტულად ეს დასტა. მე მიყვარს, როცა აი რაღაც წარმატებაზე, ფინანსურ გამარჯვებაზე და ბედნიერების მოლოდინზე ვშლიხომ აი ამ დასტას. აი ამ ასეთი ოქროს ეფექტით, იმიტომ რომ ოქრო საერთოდ ძვირფასია, ხო? ძვირფასთან არის, ძვირფასთან ასოცირდება. სიმდიდრესთან, მატერიალურ კეთილდღეობასთან, მატერიალურ წარმატებასთან, ფინანსურ წარმატებასთან. აი ნახეთ. Და მოდით შევეკითხოთ ჩვენს ოქროს ტაროს აი ეს საკითხი, გამარჯვების პერსპექტივა, თუ რამდენად არის გამარჯვების პერსპექტივა, რაც უნდა იცოდეთ, რა მოიჩქარეს მომავლიდან. აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. თქვენთვის იშლება აი ეს ოქროს ტარო. თქვენთვის იშლება და რამდენიმე წუთში თქვენ გეცოდინებათ პასუხი. ტარო გაიშლება 6 პოზიციად და ეს შეკითხვები იქნება: როგორ ხედავთ ეხლა? მეორე, თქვენი ჩანაფიქრი, მისი აუცილებლობა თქვენ ცხოვრებაში. მესამე, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? მეოთხე, მიზნის მიღწევის მოახლოვება, შორს არის თუ ახლოს აი ეს მიზანი თქვენგან? მეხუთე, თქვენ ამასრულებულ უკვე რეალიზებულ სიტუაციაში, ანუ როგორ ხედავთ უკვე აი ეს რო ასრულდება და თქვენ როგორ ხედავთ აი ამ უკვე რეალიზებულ სიტუაციაში? და მეექვსე, სამყაროს თანადგომა, როგორია თქვენს მიმართ სამყაროს თანადგომა? აბა ვნახოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, ჩაიფიქრეთ თქვენი აი რაც გინდათ რომ მოხდეს ახლო მომავალში. დავიწყოთ. ესე იგი, პირველი, როგორ გხედავთ ეხლა თქვენ? მეორე, თქვენი ჩანაფიქრი, მისი აუცილებლობა თქვენ ცხოვრებაში. მესამე, აი აქვე, ესე იგი, ვინაიდან ამ მეორეში არის ფაქტიურად ორი შეკითხვა: თქვენი ჩანაფიქრი, ანუ როგორ ხედავს თქვენ ჩანაფიქრს, და მეორე, მისი აუცილებლობა თქვენს ცხოვრებაში. ანუ აქვე დავდებ მეორესაც. ესე იგი, მესამე, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? მეოთხე, მიზნის მიღწევის მოახლოვება, ანუ რამდენად შორს არის ან რამდენად ახლოს არის აი ეს თქვენი მიზანი. მეხუთე, თქვენ ამ ასრულებულ უკვე რეალიზებულ სიტუაციაში როგორ გხედავთ? და მეექვსე, სამყაროს თანადგომა როგორია? და კარგი იქნებოდა აქ ერთიც ჩაგვემატებინა ტაროს რჩევა. ესე იგი, ტაროს რჩევა იქნება ქვემოთ და სამყაროს თანადგომა ზემოთ. აი ესე გავაკეთოთ. მე 7 ჩავამატებ აქ. ჩავამატებ მე 7 ტაროს რჩევა. მე 7. აი ეს. დავიწყოთ. პირველი, როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? აქ ჩანს ადამიანი მიზანდასახული, მაგრამ ემოციური ფიქრებით. აგრეთვე იცით თქვენ რაც გინდათ. პირდაპირ თქვენი გზა გაქვთ არჩეული, აი ეს უკვე მომწონს, თქვენი გზა გაქვთ არჩეული და პირდაპირ მიდიხართ აი ამ გზის მიმართულებით. ნახოთ აქვე ჩავეკითხოთ: გზა, როგორ ხედავს ამ გზას? და მოვიდა გზაც. გზა, რომელიც არის წარმატების მომტანი. ვინც იცის ეხლა ამ არკანის მნიშვნელობა, ის მიხვდება.
რომ ეს არის დაკავშირებული მართლაც გზასთან, რომელსაც შეუძლიათ წარმატების, დიდი წარმატების მოტანა, დიდი გამარჯვების მოტანა თქვენთვის. Გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. Მეორე, თქვენი ჩანაფიქრი, მისი აუცილებლობა თქვენს ცხოვრებაში. Ჯერ ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ამ თქვენს ჩანაფიქრს. Თქვენი ჩანაფიქრი არის ის, რომ მაგას იყოთ ბედნიერი, არ ვაკონკრეტებ, შეიძლება ის იყოს პირადი საკითხი, შეიძლება იყოს მატერიალური კეთილდღეობა, ზოგადად ვსაუბრობ, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც მიმართულია თქვენი ბედნიერებისკენ. Შემდეგ, რამდენად აუცილებელია ეს თქვენს ცხოვრებაში? Აუცილებელიც არის და იმსახურებთ კიდევაც. Გინდათ გაჩვენოთ? Აუცილებელიც არის და იმსახურებთ კიდევაც. Ნახეთ, როგორი არკანები ამოვიდა. Ამოვიდა ცხრიანის მონეტები და მონეტების დედოფალი. Რასაც იმსახურებთ, როგორი ბრწყინვალე თვითონ ფორმატი, როგორ შეეფერება აი ამ ინფორმაციას ისი ბრწყინვალება. Შემდეგ მესამე, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? Ეს ჩანაფიქრი მოგიტანთ ენერგიების ხარჯვას. Ну, ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ამხელა წარმატებისთვის, როცა იბრძვის ადამიანი და ამხელა წარმატებაზე როცა ფიქრობს ადამიანი, რა თქმა უნდა, ბუნებრივიც არის, რომ ის ხარჯავს ამ ენერგიებს. Ეს იქნება ფიზიკური თუ მენტალურად, იხარჯება მოკლედ ეს ენერგიები, ამ ენერგიებით იკვებება აი ეს თქვენი მიზანი, აი ეს თქვენი იდეა თუ რაც არის, რაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი. Ай ам энергиებით იკვებება, მაგრამ გადაჭარბებული არ მოგივიდეთ. Და ნახოთ ახლა აი აქვე, აი ამ ენერგიების გახარჯვასთან დაკავშირებით, ნახოთ. Ამ ენერგიების გახარჯვასთან დაკავშირებით ნახოთ. Ეცით რა არის, აქ ახლა ნახეთ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. Ძალიან ზედმეტიც არ მოგივიდეთ აი ეს ფიქრები, ეს აქტივობა. Რომ არ დასუსტდეთ ფიზიკურად, უბრალოდ თქვენ სხეულს ვნება ზიანი არ მიადგეს. აკონტროლეთ თქვენი ენერგიები, ზედმეტი არ მოგივიდეთ. Შემდეგ, ეს იყო მესამე. მეექვსე, არ ერთი წამით, ესე იგი, მესამე, მეოთხე. Მიზნის მიღწევის მოახლოვება, შორს არის თუ ახლოს? Აქ დამჭირდება წრიული ტარო. Მიზნის მოახლოვება. Თქვენ აი როგორ გითხრათ, მაგნიტივით იზიდავთ აი ამ თქვენს მიზანს. მაგნიტივით თქვენია ეს, თქვენეულია ეს, თქვენ გეკუთვნით გესმით? Აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი. ენერგია ტელეპატიურად. ტელეპატიური რაღაც ისეთი ანდამატივით იზიდავთ თითქოს რაღაც აი და იცით რომ აი ეს არის თქვენი და იცით როგორც მიაღწიოთ, თითქოს უკვე ნათლად იცით აი ეს გზაც, ეს ყველაფერი გაქვთ გათვლილი. Ძალიან საინტერესოა, ეხლა მე მოვიტან წრიულ ტაროს და გავიგოთ, რამდენად ახლოს არის თუ შორს აი ეს რაღაცა, ის ბედნიერება, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. მოვიტანე წრიული ტარო და აი ამ ტაროს შეუძლია პერიოდების დასახელება, მიახლოებით წყალქვეშა დინებები, აგრეთვე გამოწვევა, რასაც ითხოვს ეს სიტუაცია თქვენგან, ნახოთ აბა. Ესე იგი, ეს არის რამდენე მეოთხე შეკითხვა. მიზნის მიღწევის მოახლოვება, რამდენად შორს არის, ან რამდენად ახლოს არის ეს თქვენი მიზნის რეალიზების პროცესი, რეალიზების წუთები, აი ეს მომენტი გვაინტერესებს ჩვენ ახლა. რამდენად ახლოს არის თუ შორს? ხედავთ ხო როგორი მრგვალია? თითოეულ არკანს აქვს მნიშვნელობა, ძალიან მრავალმხრივი. ძალიან მიყვარს ეს დასთა. ესე იგი, მეოთხე, მიზნის მიღწევის მოახლოვება, შორს არის თუ ახლოს? მიზნის მიღწევის მოახლოვება. ნახეთ ახლა აქ გამოჩნდა ესეთი გამოწვევა. თქვენგან
ითხოვს ტარო. Ai ეს ამოვიდა მონეტების დედოფალი. Მონეტების დედოფალი თავის მხრივ არის ორგანიზებული ადამიანი, რომელმაც იცის თავისი საქმე, წარმატებული ადამიანი, გონიერი ადამიანი, ჭკვიანი ადამიანი, რომელიც არაერთხელ ყოფილა წარმატებული თავისი არაერთხელ კი არა და უბრალოდ მიდრეკილება აქვს. ყველაფერს აკეთებს და შნო და მარიფათი, ანუ მაგის მინდა დავა კონკრეტო, შნო და მარიფათი აქვს ამ ადამიანს, ნახეთ. აი ესე. Da, ეს ამოვიდა, აი ესეთნაირად, ნახეთ, ამოტრიალებული. Ანუ ეს გამოწევაა თქვენი. გამოწევა, ანუ თქვენგან რას ითხოვს ტარო? თქვენგან ითხოვს აი ეს მოვლენა, აი ეს ჩანაფიქრი, რომ რეალიზდეს რა შეიძლება მალე, ითხოვს მეტ აქტივობას, გონიერებას, ჭკუას და ყოველი ნაბიჯი უნდა იყოს გათვლილი წინასწარ. Აბა ვნახოთ კიდევ სიჩქარე, პერიოდი მაინტერესებს მე. Periodi mai intereseps. Momavlidan modis, ki batono, momavlidan modis, da icitrari ugue gadmohrilia aketken, tkveni siharulistvis, modis tkveni siharulisken, da sadacari miuahlovdeba, ai ese, vertikalurat sadacari datgeba. Nu nahet, ai ese, ho, ai ese, emociebi, sasiharulo emociebi, tkveni kmakopileba, da modis momavlidan. Anu მომავალი არის მარჯვენა მხარე. Modis და აი უნდა გაჩერდეს აქ, ხო? Მალე იქნება ეს თქვენი სიხარული, მალე მოვა. Там პლუს მონეტების დედოფალიც არის აქვე. Აი ნახეთ, გაჩვენებთ ახლა. მონეტების დედოფალი. Ну ეხლა აშკარად უკვე ნათელია რაზედაც გაქვთ ჩაფიქრებული ორი ადამიანი. Მაგრამ უბრალოდ მე არ ვაკონკრეტებ. Თქვენ თვითონ მიხვდით. Anu modis ai ეს რაღაცა დიდი ბედნიერება, თქვენი დიპლომატიური მიდგომა, ქალური დიპლომატია გამოიჩინეთ და ეს ყველაფერი რეალიზდება. Გიახლოვდებათ ყოველ შემთხვევაში ეს პროცესი. Და შემდეგ ახლა ვაგრძელებ მეხუთე, თქვენ ამასრულებული უკვე რეალიზებულ სიტუაციაში როგორ ხედავთ? Უკვე ამ რეალიზებულ სიტუაციაში როცა იქნება? Როცა იქნება. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Მესამე ადამიანის ჩართულობა ჩანს. Თითქოს რაღაცას გარიგებთ ეს ადამიანი, თითქოს რაღაც გვერდში გიდგათ, აი ამ გზასთან დაკავშირებით. Ისევ და ისევ ნახეთ, ამ ოქროს დასტაშიც ამოვიდა იგივე. იგივე. გაიშიფრა თქვენი ოცნება და თქვენი ფიქრები, რაზედაც ოცნებობთ. Გაიშიფრა, დასტით ტარომ გაშიფრა. Ნახეთ, აქაც და აქაც ამოდის ერთი და იგივე მნიშვნელობის არკანი. Ორი ადამიანის ერთად ყოფნა, დაახლოვება, ორი ადამიანის დაახლოვება. Ეს მეხუთე, ესე იგი თქვენ ამასრულებულ უკვე რეალიზებულ სიტუაციაში და სამყაროს თანადგომა ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობაში, აი ამ ჩანაფიქრში. Სამყაროს თანადგომა ასეთია, რომ თქვენ დალევთ შამპანურით შევსებულ ფიალას, ეს არის უკვე გამარჯვების ტოლფასი არკანი. Აბა ვნახოთ კიდევ დამატებით ინფორმაცია. Ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში ძალიან მალე და ამოდის აი აქ ძალა, გაძლიერებული ჩახართ. Გაძლიერებული რომ მთლიანად აკონტროლებთ სიტუაციას, გამარჯვებული ხართ და ადამიანს თუ ადამიანებს თუ სიტუაციას ყველაფერი აი თქვენ შეგიძლიათ თქვენ შკუაზე წარმართოთ. Ну რაღაცნაირად როგორც მაგიური ადამიანი, აი ისე ჩახართ. Მოკლედ, აი აქ ჩანს თქვენი გამარჯვება თქვენი რაღაც აი ბუნებრივი რესურსებით, იცით? Ეს არის გონიერება, ეს არის ბუნებრივი რაღაცა მაგიური ტელეპათიური უნარები. Აი ამ ყველაფერს იყენებთ, რომ გამარჯვებას მიაღწიოთ. Და ძალიან ბუნებრივად, იცით, რაღაც აი უნარჩვევები გაქვთ, რაღაც ბუნებრივი ისეთი, რომ თქვენ თავიდან ბოლომდე აი აღწევთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. Და ნახოთ, აბა წრიულ ტაროს შევეკითხოთ საბოლოოდ.
სამყაროს თანადგომა რამდენად არის თქვენკენ. Კარგით, მოდით აქ გავჩერდეთ, იმიტომ რომ აქ იმდენი კარგი ბედნიერი და კარგი არკანები ამოვიდა, რომ ამაზე არ უნდა გამახვილდეს ყურადღება. ყოველ შემთხვევაში, ეხლა ამ ეტაპზე. Შეიძლება აი ეს ხელშეწყობა, რომ გზიდან მოდის ბედნიერება და თქვენ ჩანაფიქრსაც აღწევთ, ძალიან ისე ვთქვათ, ადვილად. Თქვენ შეგიძლიათ აი ამ სიტუაციის თქვენ შუაზე მართვა და სამყაროს გიწყობთ ხელს. მაგრამ, უი, აქ ტაროს რჩევა დამავიწყდა. აი ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, რომ არ გადაამეტოთ ემოციებს, არ გადაამეტოთ რაღაცა გადამეტება ჩანს აქ. არ გადაამეტოთ, ესე იგი, ნახეთ. Მოკლედ აქ ამოდის კიდე პარალელურ რეჟიმში გამაფრთხილებელი არკანები, რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ. Არც манипуляция, არც ტელეპათიურად თქვენი რაღაც ზეგავლენის მოხდენა სიტუაციაზე თუ ადამიანებზე და არც გადაჭებებული, დაჟინებული ტოლვა აი ამ თქვენი რაღაცა ჩანაფიქრის მიმართ. გაყევით გზას ჩვეულებრივად, არც ნელა და არც ჩქარა, რო იტყვიან იჩქარეთ ნელა, და თვითონ მოვა თავის დროზე ყველაფერი. გესმით? არ ეცადოთ რომ ვიღაცის თავისუფლების, ასე ვთქვათ, შეზღუდვით თუ ვიღაცის დამცირებით თუ ვიღაცის დაჩაგვრით მიაღწიოთ აი ამას. ეს არ ეცადოთ, არ დაუშვათ ასეთი რაღაცა. ზოგიერთი მაგალითად მოქმედებს ისე, ოღონდაც თვითონ გაიმარჯოს და ის არ დაეძებს თუ აი ამ თავისი ნაბიჯებით ვიღაცას დაუშვათ გულსკენს, ან აწყენინებს, ან რაღაცა. Თქვენ არ დაუშვათ ასეთი რაღაცა, თუ გინდათ რომ შეგერგოთ აი ეს თქვენი მატერიალიზებული სურვილი, რომელიც აქ ჩანს. მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? ხო, აქ არაერთი არკანი ამოვიდა წარმატების. აი მაგალითად ესეც, რომელიც მიანიშნებს, რომ საკმაოდ ძლიერი ადამიანი ვწანდებით. საკმაოდ ძლიერი ტელეპათიურად, თუნდაც ბუნებრივ მაგიურად. და თქვენ შეგიძლიათ რომ აი ამ ჩანაფიქს მიაღწიოთ. ნახეთ, ამ გაშლაში ამოვიდა 4 უძლიერესი არკანი. ერთგვარი პროგრამა ამოვიდა, შეგიძლიათ, ვაი, ეს არ ჩანს, ხო? აი ნახეთ, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ. თქვენია ეს პროგრამა, თქვენია ეს ინფორმაცია. წამოდეთ ეს მიშლის ხელს. აი ესე ვთქვათ, აი ესე. დასკრინეთ, შეინახეთ. ეს თქვენი როგორც დამხმარე პროგრამა. ეს როგორც თქვენი დამხმარე პროგრამა. და როგორც გამაფრთხილებელი პროგრამა, გაჩვენოთ ისიც. მოდით, არ გვინდა იმას არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ სიტყვითაც უნდა გაიგოთ, არა? გაითვალისწინეთ ეს რჩევები ტაროსგან, რომ არ გადაამეტოთ აი ამ თქვენი რაღაც მიზანს, იცით, არ უნდა გზადაგზა, არ უნდა აწყენინოთ ადამიანებს, ოღონდაც თქვენსაც მიაღწიოთ. აი მაგისი თქმა მინდა და ამას გაფრთხილებთ ტარო. გადამეტება არ დაუშვათ. ბუნებრივად გეკუთვნით? მიიღეთ კი ბატონო, შეირგეთ, მაგრამ ძალადობრივი გზით არ შეიძლება, არ ვარ გახო, ეს რაღაც არასწორი იქნება. ამიტომ გაითვალისწინეთ აი ესენიც. დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. Და მინდა წარმატებული არკანი გაჩვენოთ და ასე დავასრულოთ. სატირო. Thank you.
აი ეს კიდევ იყო მოკლედ საწავიდა ის ძალა მოკლედ ალაზა გადავხარჯავთ დროს თქვენ ისედაც უკვე დასკრინეთ ის 4 არკანი რომელიც უკვე მიანიშნებს თავის მხრივ რომ თქვენ მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს გაითვალისწინებთ ტაროს გაითვალისწინეთ ტაროს რჩევებით წყალქვეშა დინებები არსებობს აი ამ გზაზე დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ დააწყაბეთ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის ტაროსთვის ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის რაც შეეხება ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ და მიმესიჯეთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ნუ გამოტოვებთ შანსს როცა უნდა იცოდეთ როგორ მოიქცეთ რა უნდა გაითვალისწინოთ ასეთ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ჩანაფიქრის წარმატებულად მიღწევაში მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და თქვენი ჩანაფიქრის მშვიდობიანად ასრულებას გისურვებთ. ღვთისმფარველობა თქვენ და მომავალ შეხვედრამდე.